თავი 25. როდესაც შიტიმში ცხოვრობდა ისრაელი, გარყვნელებას ეწეოდა ერი მოაბელ ქალებთან. იწვევდნენ ის ქალები ხალხს თავიანთი ღმერთების დღეობებზე და ჭამდა ხალხი მათ საკლავს და თაყვანს სცემდა მათ ღმერთებს. შეთვისა ისრაელი ბაალფეხოს და რისხვით აინთო უფალი ისრაელის მიმართ. უთხრა უფალმა მოსეს: აიღე და ჩამოუკიდე უფალს მზისით ხალხის ყველა თავკაცი და გადავა უფლის რისხვა ისრაელისგან. უთხრა მოსემ ისრაელის მსაჯულებს: მოკლას თითოეულმა თავისი კაცები, ვინც კი ბაალფეხორს არიან შეთვისებულები. აი მოვიდა ერთ-ერთი ისრაელიანი და მოეყვანა თავის ძმებთან მიდიანელი ქალი მოსეს თვალწინ და ისრაელიანთა მთელი საზოგადოების თვალწინ. როცა საფესასწაულო კარავთან იდგნენ ისინი და ტიროდნენ. დაინახა ეს აარონ მღვდლის ძის, ელიაზარის ძემ ფინხასმა, წამოდგა საზოგადოებაში და ხელში შუბი იპყრა. შეხვა იმ ისრაელიანს ოთახში და უგმირა შუბი ორთავეს, ისრაელიანს და ქალს მუცელში, და შეწყდა ისრაელიანთა განადგურება. გაწყდა განადგურების დროს 24,000 კაცი. ასე ელაპარაკა უფალი მოსეს: ფინხასმა აარონ მღვდლის ძის, ელიაზარის ძემ, არი და ჩემი რისხვა ისრაელიანებს, რადგან მათ შორის შური აღეძრა ჩემს გამო და მე არ გავუწყვიტე ისრაელიანები ჩემი შურით. ამიტომ უთხარი: აჰა, მე ვაძლევ მას ზავის აღთქმას. იყოს მისთვის და მისი შთამომავლობისთვის სამარადისო მღვდლობის აღთქმა იმის სანაცვლოდ, რომ შურით აღივსო თავისი ღმერთის გამო და გამოითხოვა ისრაელის პატიება. სახელი მოკლული ისრაელიანისა, რომელიც მოიკლა მიდიანელ ქალთან ერთად, იყო ზიმრი სალუსე, სიმონიანთა მოდგმის თავკაცი. სახელი მოკლული მიდიანელი ქალისა იყო ქოზბი, ასული ცურისა უბოთის მეთაურის, მიდიანის მოდგმისა იყო იგი. ასე ლაპარაკა უფალი მოსეს: ემტერეთ მიდიანელებს და მუსრიავლეთ, რადგან ტულად მოგექცნენ, როცა გაცდუნეს ფეღორით და ქოზბით, მიდიანელთა თავკაცის ასულით, თავიანთი დით, რომელიც მოიკლა ფეღორის გამო თავს დამტყდარი განადგურების დღეს.